არ გყავთ ბატონო, თქვენ კანონიერ მოთხოვნაზე დაუმორჩილებლად. აი, აი, ჩვენ ესე იგი- ბეიჯები კიდე, ბეიჯები. არაკორექტულად ლაპარაკობ, მეორე არ მიხსნიდი რა მუხლები მაქვს. ანუ აგიხსენი 10-2 ლაპარაკობ, დაუმორჩილებლობა არ გვისმენ? გვაქვს ერთი ზარის უფლება. და კორექტულადაც უნდა ილაპარაკო საბოლოოდ, რავი, აბა. ორი წამი, ჩავკიდებ ხელს, ჩავკიდებ ხელს წავუყვან ჩემი მიმართულებით. ჩავკიდებ ხელს წავუყვან ჩემი მიმართულებით. ორი წამი, ორი წამი. რა გავიგონე, ვერ ისვენებო, ხო? მაინც ქენიო, ხო? გაჩერდი უკაცრავად. და ვერ ისვენებ არაკორექტულია შენი აზრით? ვერ ისვენებ არც გვითხოვ. მოდი, მოდი, უცებ, უცებ. არა, ვერ ისვენებ. მარცხენა ჯიბი დამღუნებ 1 2 3 4 5 6 კი, ჩემი აზრით არის არაკორექტული. აა, ინდივიდს არაფერი არ აღმოჩნდება. ჩანთა გაქვს? ჩანთა გაქვს? არა. აა, საფულე რაღა იყო? ის პასპორტი რომელ ჯიბეში გიდევს? რომელ ჯიბეში გიდევსო? გამომეკიდე ერთ სიტყვაზე. პასპორტი რომელ ჯიბეში არ მაქვს. რას ქვია არ გაქვს? არ მაქვს. დავიჭერე დოფიქრებში დაუწერ. დამიწერ. ფიქრებში დამიწერ. მე არ უნდა დაგიწერო, შენ უნდა დამიწერო. მაგრამ რა უნდა დამიწერო, საკვირველია. აუ, შენ. აი, ფიქრებს არ ხვდები. კაი, მოდი გაჩხრიკე რა. აზრი არ აქვს. ისე უნდა გეკითხა აქვს თუ არა რპ არის რპ გაჩერდებსო, ბევრი ლაპარაკი. შენ უნდა დამიწერო ძმა. პასპორტი, პასპორტი. ჩემი ერთი. ყეშო. გესმით ბიჭებო? ორი წუთი, ორი წუთი. ფიქრებს ახედე უცებ? არა მაქვს ქართული შრიფტი და დავწერე როგორცაა. ქართული შრიფტი არა. ქართული შრიფტი არ გაქვს, ხო? რპ-ში გადის. მე გეუბნები წინა მარჯვენაში ამოიღე და ნახე. ხო, всё, წინა მარჯვენა ჯიბიდან ამოუღებ ინდივიდს საბუთები. ბიჭო, შეტრიალდი კედლისკენ. კედლისკენ შეტრიალდი, რას უნდა პასპორტი ძმა და ერთი წუთი. რა ვქნა? რა ვქნა? არ გვემორჩილები ძმა. კედლისკენ შეტრიალდი. რა ვქნა? გავჩუმდე? რა ვქნა? მოტრიალდი რომ აიღო ძმა, ანუ არ გესმით თქვენ რას ამბობს თქვენი თანამშრომელი? შეტრიალდი ბიჭო კედლისკენ. შეტრიალებული. რაღაც ეხა შეტრიალდი, კი, მაქამდე ხო არ იყო შეტრიალებული. წეღან ძმა მომთხოვა პასპორტის ამოღება ძმა. დავა ეს გავუშვი. აუ, აუ, ერთ დავაკავებ, მომე 10 10 10 2-ს დავაკავებ. მომე 10 2-ზე, არა, მაქსიმუმზე რო უშვა 10 2-ს გამო. მომე გადმოვიბარებ ამას. ჩავკიდებ ხელს წავიყვან ჩემი მიმართულებით 10 2-ზე ამას კანონ დაუმორჩილება კანონიერ მოთხოვნაზე. მედი 10 2-ზე გავუშვი მაქსიმალურზე. არა, მაქსიმალური არ არის, შეიძლება. გამარჯობა. რა გაწერიათ მithხარ? ბევრს ლაპარაკობს. მე? არა, არა. აა, მოდი. მედი. ალბერტის მოდი. მერე უვარდება ჯერ თავში რო არ უსვამ მაქსიმალურს. კი, ესე. ამას ბატონო შენ არ გემო თქვენ არ რა დააშავა? ვიცი ხო? არ დააშავა და ადვოკატი ვარ. საკრის გარეთ ჩავსვამ. დაუმორჩილებლობა. დავაღებ საკრის გარეთ სამი საათი გვაზდევინებს მანქანით. წავიდ, წავიდ, წავიდ. დედა მოტყანული თუ RP-ს თამაშობ და ამბობ რომ RP-ს თამაშობ, რო გეტყვით გადააყენე, უნდა გადააყენო. წამო, ძმა, მე გახეთქილი ბორბალი აღარ გინდა, აღარ. ვინ შეინი? ხარ რო არ აყენებდი? იგი პოლიციელმა. აუ მე მგონი შენ შეგაკეთეს თო. პოლიციელი. მოდი აქ. მე მგონი შეგაკეთეს არა? ადვოკატი მიანდა. მე ვარ ადვოკატი. აა ადვოკატი შენ ხარ ცხეს.